ჟურნალისტური ეთიკის ქარტია კარალეთის ინციდენტზე სასწრაფო გამოძიების დაწყებას მოითხოვს. ქარტია ჟურნალისტების დევნას საგანგაშოს უწოდებს და მედიაზე წოლის ფაქტების აღკვეთას მოითხოვს. კარალეთის დაპირისპირების შესახებ ქარტიის წევრები საგანგებო განცხადებას ავრცელებენ. მომხდარი ფაქტი კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ ჟურნალისტებს უმძიმეს პირობებში უწევთ მუშაობა. იმის მიუხედავად, რომ სამოქალაქო საზოგადოებისა და მედიის წევრები მუდმივად ითხოვენ ხელისუფლების რეაგირებას ჟურნალისტთა მიმართ განხორციელებული ზეწოლისა და ძალადობის ფაქტებზე, ხელისუფლება ისევ არ დგამს ქმედით ნაბიჯებს. ეს არის განცხადება, რომელიც დღეს ჟურნალისტური ეთიკის ქარტიამ გავრცელა. შეგახსენებთ, რომ ერთ-ერთი დაზარალებული საბა წიწიკაშვილი, რომელიც გუშინ კარალეთში დაშავდა, სწორედ ქარტიის წევრია.